500 ლარიანი ხელფასი სასამართლოდან სარჩელის გამოტანის სანაცვლოდ. მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმის ფიგურანტმა ექიმმა ვიოლეტა ინასარიძემ კლინიკა იმედის ამ წინადადებაზე მოსამართლის წინაშე ისაუბრა. Medicosi ირწმუნება, რომ მას შემდეგ, როცა სამსახურიდან გაათავისუფლეს და კლინიკის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა, ხელმძღვანელობისგან ასეთი შეთავაზება მიიღო. Ვიოლეტა ინასარიძის ადვოკატის განცხადებით ექიმმა ამაზე უარი განაცხადა. Ბონდო ვათიაშვილის თქმით, შეთავაზების გარდა მისი დაცვის ქვეშ მყოფმა კლინიკისგან მუქარაც მიიღო. Განცხადება გააკეთა იმის თაობაზე, რომ სარჩელის გამოტანის სანაცვლოდ 500 ლარიან ხელფასს პირდებოდა. უარი განაცხადა ძიახ, იმიტომ რომ წინ მოდა კიდე ერთი პატარა ინციდენტი, რომ თუ არ გამოიტანდა სარჩელს ფინანსურ ზარალს მიიღებდა და რა გულისხმობდა არის. Ვიოლეტა ინასარიძე უარს ამბობდა ინტერვიუ მიეცა ჟურნალისტებისათვის 20 მარტს 2021-ში. Და მე ჟინებითი მოთხოვნით კლინიკისა არ მუშაობდა იმ დღეს, მივიდა და უთხრა რომ რა უნდა მივცეო, რა ინტერვიუ უნდა მივცეო და რა ავადმყოფობის ისტორიაში ჩავწერეთ, ის უნდა თქვაო. ავადმყოფობის ისტორიაში კი ჩავწერეთ ის, რომ ვიოლეტა ინასარიძე ეგ იყო და ადრენალინი მასთან ერთად გაკეთდა. Ეს არ არის სწორი, არ ყოფილა და იმ ისტორიაზე თუ არ მომეწერა ხელი ვიოლეტა ინასარიძეს, მაგრამ მოაწერინე ყველა ვაწერობა შენ მოაწერეო და მოაწერა ხელი. Იმედის კლინიკური მენეჯერი ამბობს, რომ ვიოლეტა ინასარიძის ამ ჩვენებით გაოგნებულია. მზია კაკოშვილი კოლეგის იმ განცხადებასაც უარყოფს, რომლის მიხედვითაც ექიმმა მეგი ბაქრაძის შემთხვევის შესახებ ჟურნალისტებს ცრუ ინფორმაცია კლინიკის მოთხოვნით მიაწოდა. Როგორც სასამართლოზე ვიოლეტა ინასარიძემ განაცხადა, ის ადმინისტრაციამ აიძულა ჟურნალისტებთან ეთქვა, რომ მეგი ბაქრაძის შეუძლოდ გახდომის დროს ადგილზე იმყოფებოდა და ადრენალინიც ძროულად გაუკეთა. მოგვიანებით კი პოლიციაში ჩვენება შეცვალა და თქვა, რომ პაციენტისთვის ნემსი არ გაუკეთებია და ამ დროს კლინიკაშიც არ იმყოფებოდა. თავის მხრივ, მზია კაკოშვილი აცხადებს, რომ 18 მარტს ბაქრაძის აცრის დროს კლინიკაში არ იყო და შემთხვევის შესახებ ინფორმაცია ვიოლეტა ინასარიძისგან მიიღო. ამ განაცხადით ვარ გაუგნებული. იქიდან გამომდინარე, რომ თუ კი მაგ შემთხვევის გამო მე რაიმე ინფორმაცია მაქვს ვიოლეტას გადმოცემით. იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ გასული ვიყავი, ხო, დაუბრუნდი სადღაც 3 საათისთვის კლინიკაში და თუ რა მოხდა, პირველი ვიოლას ვკითხე და მისგან გავიგე ყველაფერი და რანაირად შემოაბრუნა სიტუაცია, მე მაგაზე ვერ გავცემ გაგცემ ფასს. რაიმე კომენტარი მომიცია თქვენთვის, რაიმე ჩანაწერი გამიკეთებია, მე მისაუბრია სულ ვიოლამ რაც გამანახა, რაც გამიხატა, როგორც ამიღწერა ის, იმიტომ რომ მე არ ვარ ფაქტის შემსწრე. Სასამართლო პროცესზე გაკეთებული განცხადების მეორე დღესვე ვიოლეტა ინასარიძე პროკურატურაში კიდევ ერთხელ დაიბარეს და გამოკითხეს. უწყებაში დაიბარეს მეგი ბაქრაძის ოჯახის ადვოკატიც. ვახტანგ ბარამაშვილი ამბობს, რომ ვიოლეტა ინასარიძემ სასამართლოზე ნათქვამი გამომძიებლებთან უარყო. ის ეჭვობს, რომ კლინიკა და ვიოლეტა ინასარიძე მეგი ბაქრაძის საქმესთან დაკავშირებით ინფორმაციას მალავენ და მათ შორის გარკვეული შეთანხმებაც არსებობს. ჩვენი გადმოსახედიდან ქალბატონი ვიოლეტას ქმედებები ძალიან გავს კლინიკასთან ვაჭრობას. თითქოს ცდილობს ის გარკვეულ შეთანხმებაზე წამოიყვანოს კლინიკა და ჩვენ პირველი ვეთქიდან ვსაუბრობთ იმაზე, რომ გარკვეული შეთანხმებები კლინიკასა და ექიმებს შორის არსებობდა, პირდაპირ აცხადებს, რომ კლინიკამ მასზე ზეწოლა განახორციელდა. ეხლა რომ უარყოფს ამ ფაქტებს, შეიძლება ეს იმას ნიშნავდეს, რომ კიდევ ერთხელ შედგა ამ ორ მხარეს შორის შეთანხმება ქალბატონ ვიოლეტას და კლინიკის დანაშაულები აუცილებლად გამომჟღავნდება და აუცილებლად დადგინდება, რაში არის რეალურად საქმე, თუ კი გამოძიება ეფექტურ ნაბიჯებს გადაწყვეტს. მეგი ბაქრაძის საქმეში ფიგურანტი ექიმები ვიოლეტა ინასარიძე და გიორგი აფციაური კლინიკიდან 2021 წლის 1 ივლისს შინაგანაწესის რამდენიმე პუნქტის დარღვევის გამო გაათავისუფლეს. ამის გამო ორივე მათგანმა კლინიკის წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. 2021 წლის 18 მარტს, როცა მეგი ბაქრაძეს ასტრაზენეკას ვაქცინა გაუკეთდა, ვიოლეტა ინასარიძე ამცველი კაბინეტის ექიმი იყო. ვაქცინირებული ახალგაზრდა ქალი კომაში ჩავარდა და გარდაიცვალა. მოგვიანებით გაირკვა, რომ როცა მეგი ბაქრაძე ცუდად გახდა, მის გვერდით არ იყვნენ რეანიმატოლოგი გიორგი აფციაური და ამცველი კაბინეტის ექიმი ვიოლეტა ინასარიძე. ისინი ხელმძღვანელობის დავალებით სამხარეო ადმინისტრაციაში შეხვედრაზე წავიდნენ, კლინიკაში კი მას შემდეგ დაბრუნდნენ, როცა კოლეგის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმების შესახებ შეატყობინეს.